მომღერალ გური სიხარულიძეს მგალობელ მომღერალთა გუნდის შემოქმედი ესტუმრა. ახალგაზრდებმა მომღერალს ნათლისღების დღესასწაული მიულოცეს და მასთან ერთად რამდენიმე სიმღერა შეასრულეს. მომღერალი გური სიხარულიძე ანსამბლ შემოქმედის სტუმრობამ ახალგაზრდებთან ერთად შესრულებულმა ხალხურმა სიმღერებმა გაახალისა. როგორც გურული პოლიფონიური სიმღერის უბადლო შემსრულებელი გვიყვება, სიმღერა ბავშვობიდან დედამ, ელისაბედ მამინაშვილმა ასწავლა. მისთვის სიმღერა მთელი ცხოვრებაა. ვერც ვიქნებოდი ალბათ სიმღერის გარეშეო ამბობს. და ვინ გასწავლათ სიმღერა? სიმღერა პირველად მასწავლა დედაჩემმა. სიმღერამ დიდი გავლენა მოახდინა ჩემ ცხოვრებაზე. ყოველთვის ვცდილობდი, რომ სიმღერა შეგვესწავლა სიმღერა. მარტო არა, ესანაზღაუროდით და ამათ დიდი გავლენა მოახდინა ჩემ ცხოვრებაზე. წარსულის გახსენება უჭირს, რთულია იმ ადამიანების მოგონება, ვისთან ერთადაც მთელი ცხოვრება გაატარა. ყველაზე მეტად ძველ მომღერლებთან ერთად სიმღერა ენატრება. მშობლებთან ერთად მიხარ და სიმღერა ბებიაჩემთან. ელისაბედ სიხარულიძე, მამინაშვილის ქალი. დედაჩემი, არტემ ერქომაშვილი, რომელიც სოფელში გუნდი ყავდა ჩამოყალიბებული და გვასწავლიდა სიმღერებს. ამირან თოიძე. სოფლის ანსამბლის ხელმძღვანელი. და შემდეგ იყო ილარიონ სიხარულიძე, ბიძაშემი. ახლა ყველაზე მეტად სიმღერა თავის მეგობრებთან, ტრისტან სიხარულიძესთან და მერაბ კალანდაძესთან ერთად უწევს და უხარია. თუმცა მას მარტო არც ახალგაზრდები ტოვებენ. ნათლისღების დღესასწაული მგალობელ მომღერალთა გუნდმა შემოქმედმა მიულოცა. ახლა რა ვიმღეროთო, კითხა ბიჭებს და ჩონგური მოიტანეთო. ნელ-ნელა ეს ხში შევიდა, ოთახით კბილი მელოდიებით გაივსო. ხცოვანი მომღერალი მთელი ემოციებით ჩაერთო სიმღერაში. სიმღერას სიმღერა მოჰყვა, გამოცდილი ლოტბარი პროფესიულ რჩევებს აძლევდა ახალგაზრდებს. ბატონი გური არის გურული სიმღერების შემნახველი, გადამჩენელი, ასე რომ ვთქვათ. და ჩვენთვის, ან ჩვენი ანსამბლის წევრებისთვის დიდი პატივი არის მასთან ურთიერთობა, მისვლა, ერთად მღერა. რამდენიმე სიმღერა ერთად შევასრულეთ, რაღაც სიმღერაში ცოტა შესწორებები შეიტანა და რავი, ძალიან ბედნიერები ვართ, რომ დღევანდელი დღე შედგა და თვითონც გავახარეთ, ჩვენც გახარებულები მივდივართ აქედან და დიდი მადლობა მას და მინდა ვუსურვოთ დიდხანს სიცოცხლე, ჯანმრთელობა და მრავალ დასწრებოდეს, მრავალ ნათლიღების დღესასწაულს დასწრებოდეს. სიმღერით გახალისებულებმა მომღერლის სადგეგრძელო დალიეს დღეგრძელობა და მზეგრძელობა უსურვეს მათ. გური ბაბუაც შეეპარა მათთან ერთად სასმელს.